ქალაქის დასუფთავების აქციაში ყოველ შაბათს საბიუჯეტო სამსახურის თანამშრომლები უკვე ერთი თვე აღებულობენ მონაწილეობას. ამჯერად ფოთის შემოსასვლელი გზები საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან მუნიციპალიტეტის სამსახურის თანამშრომლებმა დაასუფთავეს. ქალაქ ფოთის მერიის მუნიციპალიტეტის ბატონი ირაკლი კაკულიას თაოსნობით, ქალაქ ფოთში ყოველ შაბათკვირას ეწყობა შაბათობა. ამ ინიციატივას ერთულოვნად და დიდი მხარდაჭერით შემოუერთდა ქალაქის ოთხივე მუნიციპალიტეტის თანამშრომლები. ჩვენ ძალიან გვიყვარს და გვეამაყება ჩვენი ქალაქი და ამიტომ ზრუნავთ მისი სისუფთავისა და კეთილდღეობისათვის. ეს აუცილებელი ადამიანის ჯანმრთელობისათვის და ამიტომ ყველა ერთულოვნად ჩავებით ამ აქციაში და ყოველ შაბათკვირას აქტიურად მონაწილეობთ ქალაქის დასუფთავების საქმეში. ფოთის მუნიციპალიტეტის მერის ბატონ ირაკლი კაკულიას ინიციატივით რეგულარულად ვატარებთ შაბათობებს. ჩვენ ყველა ჩვენი ქალაქის პატრიოტები ვართ, ჩვენი ქალაქის შვილები ვართ და გვინდა რომ სუფთა ქალაქი ქონდეს. და მოუწოდებ ყველა ფოთელს მიმდებარე ტერიტორიები, სახარი, რომელიც გააჩნიათ, იქნება სანიაღვრე არხი თუ ტროტუარი, რომ გაწმინდონ და გაასუფთავონ ქალაქი. დასუფთავების აქცია ფოთის მერის ირაკლი კაკულიას ინიციატივით ყოველ შაბათს გამართება.